get low when the whistle go. Ამადებად ძირფას უნდა ვრულო. მოვისმენთ ყველას, დღეს მინდა შევთავაზოთ როგორ გავალამაზოთ Windows-ს. ანუ Windows-ის ინტერფეისი. ეს ამას გავაკეთებთ პროგრამით, რომელიც პროგრამაც იქნება. ვიდეოს ქვემოთ დავდებ links და შეგეძლებათ გადმოიწეროთ. ახლა კი განახევთ როგორ უნდა გავალამაზოთ თქვენი ინტერფეისი, ანუ იკონები და ასე შემდეგ რა, იკონები, თემები, სკინები და ბევრი რა. ესე იგი, ეს მე გადმოწერილი მაქვს, აგერ მაქვს Dessin Studio ქვია ამ დისკს. ეს Windows 8 თუ გაქვთ, რომ გადმოიწერთ Windows 8-ი, ან Windows 10-ი ავტომატურად ხსნის ამ თულებად ამ დისკს, ან თუ Windows 7-ი გაქვთ, შეგიძლიათ დიამონთოლსით ან აგებოლა ასოცით გახსნათ ეს დისკი, ან უბრალოდ გამოარჩიოთ მირარით და შემდეგ გახსნათ ამ ფაილს. გამოჩნდება ესეთი რაღაც. აი აქ წერია წემედლა Windows, ეს Windows 10-ის თემები, Windows 7-ის თემები, Windows 8-ის თემები, ასევე XP-ის თემები, სკინები 7-ისთვის, Windows 8-ისთვის, სხვადასხვა სოფტი, კიდე გვაქვს ცოცხალი აბოები, ანუ შეგიძლია სკრინშოტები ნახოთ. ჯერ დაგათვალიერებლად თემებს, ეს თემები კიდევა ძალიან ადვილად. ჯერ ნახულოს სკრინშოტს, აი როგორი თემაც არის. დაათვალიერებთ, რომელიც მოგეწონება, დამოიფიქრეთ. აი, სხვადასხვა არის თემები. Windows 10-ისთვის მე Windows 10-ს გამოვიწყალებ. ანუ აყენებ რა, დაყენება ძალიან ადვილად ხდება, ამას აჭერთ და წენდება. მე ახლა დავაყენებ Windows 10-ის დაყენებული თემები. დაათვალიერებთ, რომელიც მოგეწონება ეს თემებს. დააყენებ რა. ამოიქცევ რომელიც უნდა წევას დაგემოს გადახვალ შეგვიძლია შეგიძლიათ რომ დახვდეთ. კიდევ არის აქ ესეთი თემები, რომელიც ცვლის ფლიანა თელ ინტერფეისს, ანუ იკონებს ცვლის თავისთავად სკრინშოტებს, ყველა აპს აი დოში ფლიანა ცვლის თელ ინტერფეისს. განახეთ ახლა ეს სად არის. ეს იკონები აღარ არის. აი, ახლა შეიძლება მარტო იკონები დავაყენოთ, მაგალითად მარტო იკონები შეცვლილი და კრები დოფის თან. სერვერები, ესე დრის რეჟიმში რომ გადადის, შემდეგ ასეთი რამ გაიჭირება რა ეკრანს თუმინდად. ეს აიდან ენდება თუ არ იცით, აი აქედან ენდება. პერსონალიზაციაში შედიხართ და აი აქ სასტავკაში გადავდივართ. აქ რომ დააკნევთ ამას, ეს შემდეგ კი ამოიჭირეთ რა, მაგალითად აი ასეც. ეს ამოიჭირეთ. აი მაგალითად ასეთ და შეიძლება ასე შეამოწმოთ ნახოთ. აი ასეთ უკვე აღენია თქვენ Windows-ში. აი ახლა ვიცით არ გინდა აკვენა. და კიდევ არის აქ სხვადასხვა სოფტი, თუ იმერი შეიძლება დააკენოთ. აი შეგიძლიათ ნახოთ და ათვალიეროთ ეს. ეს რაბუჩის ტონის სხვადასხვა სკინები.
სლაჩუ ჩატვა შეიძლება და სლაჩუში ნახვა. აი მაგალითად ასე გადარა ნახატები და გადადის. ის ხარმენ ნახატები. ესე ის ამაში გავაკვირდი კიდევ აქტივები ძალიან ადვილად აქ ვაჭერ ნახულო ეს თემა თუ მოგვეწონა. ვაჭერთ აქ, აი აქ რომ არის და დაგენდება. ეს ცოცხალი აბოებია, სკრინშოტები შეგიძლიათ ნახოთ. ეს ცოცხალი აბოები მარტო არის ისთვის, შვიდისთვის, ან ათისთვის, ან იქსპეზე ეს დაგენდება. Tata se vede pe mine, vadă-mi, atracție, o. Acestea, ce am spus, a scos o servere bun. Am rezultat, da. A, aiac. În două sfârșit și a duat, schimba pe vie, s-a ris, clienta temer, mă gândea, tu s-a zis, am chat pe cineva și robați, magox, aleobardi, ამიცით აი ასეთი ინტერფეისი იქნება თუ აქ დავაღენებთ ამას შეიძლება და კატეგორია კომპიუტერი და ასეთი ინტერფეისი იქნება ანუ Ubuntu Skipad-ის არის ეს არის ოპერაციული სისტემა Ubuntu თუ ვერ ვიცით და თუ მოგწონთ ასეთი ინტერფეისი შეიძლება ასეთი ინტერფეისი დააყენოთ და რა სხვადასხვა ინტერფეისი არის შეგიძლიათ გამოირჩიოთ ეს არის უფრო ადვილი, სადაც შეიძლება ადვილი იქნება, მე შეხვიდეთ აქ და პირდაპირ დააყენებთ თემასაც ამ აუდიოსაც შეცვლის, კიბაუდიოსაც ახაც ამას ყველაფერს შეცვლის. თლიანად რათელი ინტერფეისი შეიძლება გალამაზდება და რავი როგორც თქვენ მოგწონთ, ისე დააყენებთ. ვარ მიიწონებათ წაშლით, სხვას დააყენებთ, არ არის პრობლემა. აი ასეთი არის მაგალითად. აი ესეც არის, ან ეს Android-ს გავს, Android-ის ნაირი იკონები არის. აი აქ ხატია როგორი რა იქნება რა, როგორი იქნება, როგორ გამართება თქვენ ინტერფეისი. არაფერი არ არის ძნელი რა. აი ესეთი იქნება, აი აქ ყველაფერი ხატია როგორი. მგონი ყველაფერი ადვილი არის, აქ შეგიძლია კიდევ სანამ აყენებთ, ათვალიერებთ, აქ ჩართოთ მუსიკა. გადასვლას არის სხვა სიმღერაზე. ნომარ მოიწვით რა, ერთი სიტყვით. აი ახლა დავაბაუროთ, დავაჭიროთ. მგონია გაერკვიეთ, თუ რამე შეიძლება გაერკვიეთ, შეგიძლიათ მომწეროთ კომენტარებში და აგიხსნით. აქ სხვადასხვა აი გაჯეტები, აი ესეთი გაჯეტები რომელთან აქ განახეთ, აი აგი რომელთან ესეთი გაჯეტები დაყენება თუ მინდათ. ამ ვიგებით აი გაჯეტებს ანდრია დაგიან დააგნოთ ეგონები გაჯეტები აგერ არის სკრინშოტებს ნახავთ როგორი გაჯეტები არის და რომელიც მინდათ ეს დააგენებთ რომელიც მიეწონებათ თუ რამე ვერ გაიგებთ მოწერეთ მე მგონი ყველაფერი ძალიან ადვილად არის გადმოსაზრებელი და აუცილებლად იქნება ქვევით ვიდეოს აღწერაში შეგიძლიათ გადმოიწეროთ, მოშინდოთ, თუ რამეს გადაიჯეთ, მომწერე და აუცილებლად გიპასუხებთ. ეხლა გიგეხილებებით ყველას, თუ მოგეწონათ დალაიქეთ და არ გამოტოვოთ ჩვენი ახალი ვიდეო ჩვენ არხზე, თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ ჩვენი არხი. აბა კარგად, დღეებით.